მომავალი წლის ბიუჯეტი გახლდათ ბიუროს დღევანდელი თემა პროექტის განხილვის გრაფიკზე დეპუტატების შეთანხმებიან განხილვა კი მომავალი კვირიდან დაიწყება. პროექტი პარლამენტში 30 სექტემბერს შევიდა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის შემაჯამებელ სხდომამდე ორი დღით ადრე პარლამენტს ბიუჯეტის პროექტზე დასკვნებს კონტროლის პალატა და ეროვნული ბანკი წარუდგენენ. 22 ოქტომბრამდე პროექტი კვლავ მთავრობას უნდა გადაეგზავნოს, მას შემდეგ რაც პროექტში შენიშვნები შევა საკანონმდებლო ორგანოს 5 ნოემბრამდე დაუბრუნდება. პროცედურის შემდეგ ბიუჯეტის პროექტი მთავრობას კიდევ ერთხელ გადაეცემა და საბოლოო ვერსია პარლამენტის სიითის შემადგენლობის უმრავლესობის მიერ დეკემბრის მესამე პარასკევამდე დამტკიცდება. უკვე შემდეგ ამ გრაფიკის მიხედვით 2011 წელს მოსალოდნელია ეკონომიკური ზრდა და დაახლოებით პროგნოზის მიხედვით 2 მილიარდ ნახევარი ლარით გაიზრდება ჩვენი ეკონომიკა. მიუხედავად ამისა, ბიუჯეტის მოცულობა, ანუ სახელმწიფო ხარჯების მოცულობა დარჩება იგივე, რაც ნიშნავს იმას, რომ პრაქტიკულად მთელი ეს ნაზრდი, მთელი ეს 2 მილიარდ ნახევარი ლარი დარჩება ეკონომიკაში და მოემსახურება ეკონომიკის შემდგომ კიდევ უფრო მეტ გაზრდას, ანუ სახელმწიფო ამცირებს ხარჯებს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი თანხა დატოვოს ეკონომიკაში და პარამეტრი დარჩება თითქმის იგივე, რაც წლევანდელი წელს არის განსაზღვრული, ეს არის დაახლოებით 6 მილიარდ 960 მილიონი ლარი. რაც შეეხება განხილვის, რაც შეეხება თვითონ პრიორიტეტებს, ჩვენ გვექნება უკვე დაწრულებითი განხილვა საკომიტეტო მოსმენებზე. თუმცა თავიდანვე შემიძლია აღვნიშნო, რომ საუბარი არის ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, რომელიც ეკონომიკურ კლავწარმოებაზე არის ორიენტირებული, რაც მნიშვნელოვანი არის. ასევე მნიშვნელოვანი არის განათლების მიმართულებით, ასე ვთქვათ, დაფინანსება, სოციალური სფერო. ამას უკვე დეტალურად კომიტეტების განიხილავენ. 2011 წლის ბიუჯეტის პროექტით ეკონომიკის ზრდის პროგნოზი 4.5%-ია, ამის შესახებ ფინანსთა მინისტრმა ბრიფინგზე განაცხადა. კახაბა ინდურაშვილმა მომავალი წლის ბიუჯეტის მთავარ პრიორიტეტებად განათლება, ჯანდაცვა და ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსება დაასახელა. 2011 წლის ძირითადი ფინანსური დოკუმენტის პროექტის მიხედვით მცირდება ადმინისტრაციული ხარჯები. კახაბა ინდურაშვილის განმარტებით ადმინისტრაციულ სტრუქტურებში სახელფასო ზრდა არ იგეგმება, რაც მთავრობის ეგრეთ წოდებული ქამრების შემოჭერის პოლიტიკის ნაწილია. 2011 წლის ბიუჯეტის პროექტით მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა განისაზღვრა 4.5%-ით. ბიუჯეტის მთლიანი ხარჯები განისაზღვრა 6 მილიარდ 960 მილიონი ლარით. შეგახსენებთ, რომ წლევანდელი წლის ბიუჯეტი გახლდათ 6 მილიარდ 990 მილიონი ლარი, შესაბამისად ბიუჯეტი მცირედით შემცირებულია. დეფიციტი განისაზღვრა 4.3%-ით, რაც არის 2%-იანი შემცირება წელს დაგეგმილ 6.3%-დან შედარებით. ბიუჯეტის შემცირების მიუხედავად პრიორიტეტული მიმართულებების დაფინანსება მაინც იზრდება და შესაბამისად გაზრდილია განათლების, ჯანდაცვის და ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული პროექტები. ოპოზიციური პარტიების ერთობლივი საარჩევნო კოდექსის პროექტი 5 ძირითად საკითხს მოიცავს. ამ ცვლილებებთან დაკავშირებით პროექტის ავტორები ხელისუფლებისგან პასუხს უახლოეს ერთ თვეში ელიან. პროექტზე მუშაობა ერთი წლის განმავლობაში მიმდინარეობდა. დაახლოებით ერთი თვის წინ კირვა პოლიტიკურმა პარტიამ საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში წარადგინა. მოგვიანებით კი საქართველოს მასშტაბით შეგროვებული 130,000 მხარდამჭერის ხელმოწერა შეიტანა. ეროვნული ფორუმი ჩვენი საქართველო თავისუფალი დემოკრატების საქართველოს გზა ახალი მემარჯვენეები ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა ასევე კონსერვატიული რესპუბლიკური და ხალხის პარტიები და პოლიტიკური სუბიექტი საარჩევნო კოდექსის ერთობლივ პროექტს წარმოადგენს. ღონისძიებას არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებთან ერთად ექსპერტებიც ესწრებოდნენ. კონფერენციის ორგანიზატორი პარტიების მიერ შექმნილმა სამუშაო ჯგუფმა შეიმუშავა და განიხილა საარჩევნო კოდექსის შესატანი ცვლილებების პაკეტი, რომელიც მოიცავს შემდეგ საკითხებს: საქართველოს პარლამენტის არჩევნების საარჩევნო სისტემა, ამომრჩეველთა სიების შედგენის წესი, არჩევნების დღე, საარჩევნო დავების განხილვის სისტემა, საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების წესი, საარჩევნო კამპანიის მიმდინარეობა. მიმართავთ საქართველოს ხელისუფლებას, დავიწყოთ მოლაპარაკებები წარმოდგენილი წინადადებების თაობაზე და ამასთან მზად ვართ განვიხილოთ ნებისმიერი საკითხი, რომელიც ხელშეუწყობს საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებას. ვთავაზობთ საქართველოში მოქმედ კვალიფიციურ პოლიტიკურ პარტიებს, წარდგეთ ერთიანი პოზიციით ხელისუფლებასთან ურთიერთობისას. მივაღწიოთ შეთანხმებას, რომ ამ პროცესში მონაწილეობის მსურველი ოპოზიციური პარტიები ერთმანეთთან კონსულტაციებისა და ხელისუფლებასთან მოლაპარაკებების დროსაც აღნიშნულ საკითხებზე გადაწყვეტილებებს მივიღებთ ერთობლივად მოლაპარაკებებში მონაწილე ოპოზიციური სუბიექტების ხმათა უმრავლესობით. მიმართავთ წინადადებით საერთაშორისო ორგანიზაციებს, აქტიურად დაუჭირონ მხარი საქართველოში საარჩევნო გარემოს გაუმჯობესების პროცესს, რადგან ამ პროცესის წარმატებაზე მნიშვნელოვან წილადაა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის სტაბილური და დემოკრატიული განვითარება.
საქართველოში ჩინური ინგლისურის შემდეგ შესაძლოა ყველაზე პრესტიჟულ უცხო ენად იქცეს ამენის სწავლისკენ საქართველოს პრეზიდენტმა საკუთარ მოქალაქეებს უკრაინულ გამოცემასთან საუბრისას მოუწოდა. ბულვარ გორდონა მიხელ სააკაშვილთან ინტერვიუს სრულად აქვეყნებს. პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ საქართველოში სკოლის პედაგოგის ხელფასი $400-600 აღწევს. ამ საკითხის გარდა მან კორუფციის არსებობის შესახებაც ისაუბრა. ზოგიერთები ამბობენ, რომ კორუფცია ხელისუფლების მაღალ ეშელონებში დარჩა, ეს მტკნარი სიცრუე შეუძლებელია ვიღაც იყოს კორუმპირებული და ვიღაც არა ისევე როგორც შეუძლებელია. ბელია ვინმე ნახევრად ორსული იყოს განაცხადა პრეზიდენტმა. სააკაშვილი რუსეთთან ურთიერთობასაც შეეხო და აღნიშნა, რომ საქართველოში გასაყიდად გატანილი ობიექტების 10-15% რუსებმა შეისყიდეს, თუმცა რადგან გაყიდვის პროცესი გამჭვირვალედ მიმდინარეობდა, მათ ქართულ ეკონომიკაზე გაბატონება ვერ შეძლეს. უკრაინულ გამოცემასთან საუბარი კი ოპტიმისტურ ნოტაზე დაასრულა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე ყურადღება რუსეთთან ტკიმნეული ურთიერთობების გამოა გამახვილებული, ევროპული სახელმწიფოებისთვის ადვილად მოსანელებლები ვართ. ამასთან უძველესი ქრისტიანული კულტურა გვაქვს, რომელიც ევროპულ ღირებულებას სრულად იზიარებს. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ნატოსა და ევროკავშირში იმაზე ადრე შევალთ, ვიდრე ზოგიერთები ფიქრობენ, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. ზურაბ წერეთელმა რუსეთის დედაქალაქის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებაზე პეტრე პირველის ქანდაკების მოსკოვიდან შესაძლო გადატანის შესახებ პირველი კომენტარი გააკეთა. მისი თქმით, კომპოზიციისთვის ადგილი ქალაქის დაგეგმარების საბჭომ თავად შეარჩია, მათ გეგმაში თავიდანვე მითითებული იყო, რომ დიდი და მაღალი სკულპტურა უნდა აღმართულიყო. ზურაბ წერეთლის აზრი, დედაქალაქიდან იმ ძეგლის გადატანა, რომელიც უკვე იქცა მოსკოვის ნაწილად, გაუმართლებელია. შეგახსენებთ, პეტრე პირველის ქანდაკება შესაძლო მოსკოვიდან გადაიტანონ. რუსული მედიის ცნობით, საკითხი რუსეთის დედაქალაქის ადმინისტრაციის ოპერატიულ თათბირზე დედაქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელმა ვლადიმერ რესილმა დააყენა. სხდომაზე განსხვავებული აზრიც ფიგურირებდა. სათათბიროს წევრთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ძეგლის მდებარეობის შეცვლისთვის საჭირო თანხით ორი საბავშვო ბაღის აშენებაა შესაძლებელი. ზურაბ წერეთლის ნამუშევარი კი მდინარე მოსკოვის სანაპიროზე 1997 წელს დადგეს. ოღირსის აქციელი, რომელსაც რუსეთი ბელორუსიასთან ურთიერთობაში აუცილებლად გაითვალისწინებს, საკუთარ ვიდეო ბლოგზე დიმიტრი მედვედევი ბელორუს კოლეგას პირობის დარღვევაში ადანაშაულებს. მისი თქმით, ლუკაშენკომ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის აღიარების მზადყოფნის შესახებ ხუთი კოლეგის თანდასწრებით განაცხადა. მედვედევის მტკიცების შესაბამისი ჩანაწერიც არსებობს, თუმცა შემდეგ ეს საკითხი პოლიტიკური ვაჭრობის მუდმივ ობიექტად იქცა. ბელორუსის პრეზიდენტმა ალექსანდრ ლუკაშენკომ გასულ კვირას განაცხადა, რომ მზად არის აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა აღიაროს, თუმცა რუსეთმა მინსკისთვის ამნაბიჯის შესაძლო შედეგის კომპენსირება არის სურვა. მოსკოვმა აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა საქართველოსთან ომის შემდეგ 2008 წლის 26 აგვისტოს აღიარა დე ფაქტო რესპუბლიკების დამოუკიდებლობას. რუსეთის გარდა ნიკარაგუა, ვენესუელა და ნაურუ ცნობს. ნაში ნაროდი связаны неразрывно. ჩვენიერები ერთმანეთთან მჭიდროდ არიან დაკავშირებული. ამიტომაც გასაკვირია, რომ ბოლო პერიოდში ბელორუსიის ხელმძღვანელობა ანტირუსულ რიტორიკას მიმართავს. ბელორუსიაში წინა საარჩევნო კამპანია მთლიანად ანტირუსულ, ისტერიულ ბრალდებებზეა აგებული. თითქოს ჩვენ მხარს არ ვუჭერთ ბელორუსებს და ბელორუსიის ეკონომიკას. აქედან ნათლად ჩანს, რომ მათი სურვილია ორი სახელმწიფო, განსაკუთრებით კი ორი ერი ერთმანეთს დაუპირისპირონ. რაც შეეხება სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის საკითხს, ადრეც არაერთხელ მითქვამს, რომ ამ ორი სახელმწიფოს აღიარება ან არაღიარება ყველა ქვეყნის სუვერენული უფლებაა. არასოდეს არავის ზეწოლა არ მოგვიხდენია, თუმცა ეს ჩვენთვის სულ ერთი არ არის.